მე არ ვარ ვალდებული ყველას მოვწონდე. მე ვიცი ჩემი ფასეულობა. ჩემი სიბრძნე ურყევია. ჩემი სურვილები მნიშვნელოვანია და მე მათ თამამად გამოვხატავ. მე მიყვარს ჩემი თავი და ეს იგრძნობა. მე შემიძლია ვიყო სიჩუმეში და არ ვცდილობ ჩემი შევავსო ყოველი პაუზა. მე ვხედავ მოცემულობის არსს, ილუზიის მიღმა. ჩემი ქალური სიბრძნე კურნავს. საჭირო ხალხი მარტივად პოულობს გზას ჩემსკენ. მე ვღებულობ გაცნობიერებულ გადაწყვეტილებებს. ჩემი გონება მახვილია, გული კი ცხელი. მე ვხედავ სამყაროს ნათლად და თავისი სიღრმით. მე დარწმუნებული ვარ ჩემს თავში და ჩემს გადაწყვეტილებებში. მე საწყისი ვარ ცოდნის და გაგების. მე ვუშვებ დაძაბულობას და სიჩქარეს. მე შემიძლია მივიქციო ყურადღება. მე მიყვარს თვალებში ყურება მთელი გულით. მე ვცხოვრობ ჩემი სიამოვნებისთვის. მე დარწმუნებით ვაზიარებ ჩემს აზრებს და გრძნობებს და ადამიანები აფასებენ ამას. მე მიყვარს გაპრანჭვა და სიამოვნებით ვაკეთებ ამას ყოველ დღე. მე მშვიდი, თვითდაჯერებული და მიმზიდველი ვარ. ჩემი სილამაზე მოდის შინაგანად და ბრწყინავს გარეთ. ჩემი სხეული გამოხატულებაა სილამაზის და ძალის. მე მუდმივად ვღებულობ კომპლიმენტებს, როგორც ჩემი თავისგან, ასევე სხვა ადამიანებისგან. მე ღირსი ვარ სიყვარულის და პატივისცემის, უბრალოდ იმიტომ, რომ მე ვარ. ჩემი პოტენციალი უსაზღვროა. მე ვასხივებ დაჯერებულობას და ქარიზმას ყოველ ჟესტში და სიტყვაში. მე ვღებულობ და ვაფასებ ჩემს ქალურობას ყველანაირ გამოხატულებაში. მე თვითონ ვქმნი ჩემს რეალობას და ვირჩევ ვიყო ბედნიერი აქ და ახლა. მე ერთადერთი ვარ. ჩემი გზა უნიკალურია. მე მიყვარს და ვღებულობ ჩემს თავს ყველაფრის მიუხედავად. ჩემი ენერგია ცხოვრებაში იზიდავს ყველაფერს საუკეთესოს. მე დარწმუნებული ვარ ჩემს უნიკალურობაში. ჩემი ქალური ბუნება ჩემი სუპერძალაა. მე უშიშრად გამოვხატავ ჩემს სურვილს. მე უშიშრად ვაყენებ ჩემს ინტერესებს პირველ ადგილას. მე ვიღებ ჩემს ემოციებს და გამოვხატავ მათ პატივისცემით საკუთარ თავთან და სხვებთან. მე შემიძლია მოსმენა, შემიძლია ვიყო ყურადღებიანი, რაც კიდევ უფრო მიმზიდველს მხდის გარშემო მყოფთათვის. მე მარტივად ვამყარებ კავშირს და ვქმნი ნდობის ატმოსფეროს. მე ღია ვარ სამყაროსთვის და ადამიანებისთვის, ეს კიდევ უფრო ქარიზმატულს მხდის. მე ვგრძნობ ყურადღებას ჩემდამი ყოველ დღე. მე ვირჩევ, შევამჩნიო და დავაფასო ჩემი შესაძლებლობები, მაშინაც თუ ისინი პატარებად მეჩვენება. მე ვუშვებ ნეგატიურ ფიქრებს ჩემზე და ვცვლი მათ პოზიტიურზე. მე ვიმსახურებ ბედნიერებას და კეთილდღეობას. მე გულწრფელად მჯერა ჩემი ძალების და შესაძლებლობების. მე წყარო ვარ სილამაზის და მიმზიდველობის და ამას ამჩნევს ყველა. მე ვგრძნობ ჩემს მომხიბვლელობას და სასურველობას ნებისმიერ სიტუაციაში. ჩემი თვითდაჯერებულობა ჩემი საუკეთესო აქსესუარია. ჩემი მოცდუნებლობა არ არის დამოკიდებული გარე სტანდარტებზე. მე უნიკალური ვარ. მე ვაძლევ უფლებას თავს დავტკბე ცხოვრებით. მე ვიქცევ ყურადღებას ჩემი შინაგანი სინათლით და ქარიზმით. ჩემი ღიმილი გარშემო მყოფებს სიხარულს ანიჭებს. მე ვიცინი და ვტკბები ცხოვრებით და ეს მხდის უფრო მიმზიდველს. მე მომაქვს სამყაროში სინათლე და შთაგონება და ადამიანები ამას ამჩნევენ. მე მაქვს უფლება ვთქვა არა და დავიცვო ჩემი საზღვრები. მე ვაფასებ საკუთარ თავს და ვირჩევ ვაკეთო ის, რაც მე მეკადრება. ჩემი ძალა იმის უნარშია, რომ შემიძლია გადაწყვეტილებების მიღება, რომელიც შეესაბამება ჩემს ფასეულობას. მე სიყვარულით ვექცევი საკუთარ თავს და ვირჩევ იმას, რაც მხდის მე ბედნიერს. მე შემიძლია უარი ვთქვა პატივისცემით და სიკეთით. მე ვირჩევ ცხოვრებას ვუყურო ცნობის მოყარეობით და არა შიშით. მე ვენდობი ჩემს უნარს, რომელსაც შეუძლია ცვლილებებთან ადაპტირება. მე წმინდა ვარ ჩემი ქალური არსით.